60 წლის ქალბატონი თავბრუხების შეტევებით ბოლო 1 წლის განმავლობაში. ყურადღება მიაქციეთ, რომ მხოლოდ 3 განხრა ჩაწერილი. პირველი, მეორე და მესამე. იპოვეთ ნორმიდან 3 გადახრა. როგორ უნდა ვუკურნალოთ ამ ქალბატონს? როგორც ხედავთ, გულისემის სიხშირე არის ცვალებადი, იმიტომ რომ ერერ ინტერვალები არის სხვადასხვა. აქ შედარებით ხანგრძლივი, ხანმოკლე, ისევ ხანგრძლივი, რეგულარული, შემდგომ ნაადრევი, შემდგომ ხანგრძლივი, ისევ ცვალებადი. ალაგ-ალაგ ხედავთ სინუსურ QR-ის კომპლექსებს. და ერთეულ ექსტრასისტოლასაც. აშკარა, რომ ეს ექსტრასისტოლა არის პარკუჭოვანი, იმიტომ რომ განსხვავდება სინუსური QR-ის კომპლექსებისგან. მისი QR-ის არის ანომალური, დეფორმირებული, გახანგრძლივებული და ინვერსირებული ტეკბილით. ურთიერთული ღერძი გადახრილი არის მარცხნივ. გვაქვს უარყოფითი პარკუჭოვანი კომპლექსები მეორე, მესამე განხრებში. თქვენ შენიშნეთ, რომ ზოგიერთ პეკვილს აქ QR-ის კომპლექსი არ მოყვა. მაგალითად, ამ პეკვილს QR-ის კომპლექსი არ მოსდევს. შემდგომ ორ პეკვილზე მოდის QR-ის კომპლექსები. შემდეგ ისევ სპონტანურად არ ჩაიწერა. მე დარეგისტრირდა 3 სინუსური QR-ის კომპლექსი და 1 პარკუჭოვანი ექსტრასისტოლა. შემდეგ შენიშნეთ, რომ ყოველ მეორე პეკვილზე QR-ის კომპლექსი აღარ ჩაიწერა. ამ პეკვილზე ჩაიწერა, ამაზე აღარ. მე ისევ ჩაიწერა, შემდეგ ისევ აღარ. ამ მონაკვეთში. თანაც აქ პეკი ინტერვალები ყველგან არის ნომის დიაპაზონში და მუდმივი. ესე იგი, გვაქვს მეორე ხარისხის ატრიომეტრიკული ბლოკადის ორი ტიპი ერთდროულად. აი აქ, მარცხენ ნახევარში, გვაქვს ტიპი მობიცი 2. ანუ წინაგულებიდან პარკუჭებზე ტარდება იმპულსების უმრავლესობა, მაგრამ დროდადრო არ ტარდება. აი თქვათ, სპონტანურად აქ აღარ გატარდა, შემდეგ გატარდა, შემდეგ ისევ აღარ გატარდა. ხოლო მარჯვენა ნახევარში ხედავთ, რომ ყოველ მეორე პეკვილზე QR-ის კომპლექსი აღარ წამოვიდა, თანაც რეგულარულად. ანუ ყოველ QR-ზე მოდიოდა 2 პეკვილი. ესე იგი, აქ გვაქვს მეორე ხარისხის ატრიომეტრიკული ბლოკადის ტიპი 2-1. აქ მობიცი 2, აქ ტიპი 2-1. რაც შეეხება სხვა ცვლილებების ინტერპრეტაციას, იცით, რომ პარკუჭოვანი ექსტრასისტოლები დიდი კლინიკური პირებულების არ არის. ხოლო გულის ერთული ღერძის მარცხნივ გადახრა მეტყველებს ისიც კონის მარცხენა ფეხის წინადოდის ბლოკადას. ეს ერთოკარდიოგრამა 12-ვე განხრაში რომ ჩაგვეწერა, ჩვენ შევძლებთ გამოგვევლინა მაგალითად მიოკარდიუმის წინა კედლის ძველი ინფარქტი და ამით აგვეხსნა აქ არსებული ცვლილებები. ჩვენ გვჭირდება ერთოკარდიოგრამის ხანგრძლივი მონიტორინგი ჰოლტერის წესით, რომ შევაფასოთ გულის რიტმი უშუალოდ თავბრუხვის მომენტში. თუმცა როგორც არ უნდა იყოს ამ დამატებითი გამოკვლევების საბოლოო შედეგები, ეს პაციენტი მაინც საჭიროებს მუდმივი კარდიოსტიმულატორის იმპლანტაციას. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ამ ერთოკარდიოგრამაზე ასახული იყო მეორე ხარისხის ატრიომეტრიკული ბლოკადის ტიპი მობიცი 2 და ტიპი 2-1. ისიც კონის მარცხენა ფეხის წინადოდის ბლოკადასთან ერთად.